დილა მშვიდობის, როგორ ხართ? როგორ ხართ ჩემო გოგოებო? გუშინ სტორი დავდე ჩემი და მათეს სურათი, იმდენი თბილი კომენტარები მომივიდა, თქვენგან უბრალოდ SMS-ები. ძალიან გამახარეთ. ულმესი მადლობა გოგოებო. ამ ბოლო დროს რაღაცნაირად ვიღვიძებ ხოლმე შიმშილის შეგრძნებით და არ ვიცი რატო. რა არის მიზეზი მაგისი? ავა მინდა ოღონდ, მაინც ვერჯამ. თითქოს მშია, მაგრამ ეს არის რძიანი პური. ეს როგორია? ეს ნაჭერი შეიძლება. აი პური უფრო შემიძლია დილით ჩამოვიდრე რაღაცა ისეთი საჭმელი. ავა მოვადუღოთ. შეიძლება უნალექო. თქვენ როგორ ხართ? ქარიანი ამიდია გარეთ ისე. მოკლედ ეს ამიდები რაღაცნაირად შეიცვალა. ხო, ცუდი არ არის, კარგია. ჩვენ საერთოდ აღარ ვაპირებდით წასვლას. ატენში. იასაც მოვუღოთ. მომძაგო ყავა. ხოდა ძალიან კარგი იყო. ამიდის გულისთვის მაგას ვამბობ კიდე კარგი რომ არ გადავდეთ. კრილი პუპია. აი ნამცხვარი. ნამცხვარი კითხარი. ცოტა შეგრილდეს. თქვენი კომენტარები გამართო თქვენმა კომენტარებმა გოგოებო. ნახეთ როგორი ქარია. ამბავია ქარი. აქ შაქარი უნდა ჩავყარო ახლა მე. დავატკბო ცოტა. ძალიან ისეც ვერ დავლებთ. სვავ წარის უფრო ნალექიანს და ეს ცოტათი დავატკბოთ. ძალიან ნახეთ ძალიან ცოტა ჩავყარე მე.
აწარიაში ნესკაფე დიალურია წანგებელია გულები ვის გიყვართ? ავასთან უხდება Ας 129 კალორია არის. ერთი ცალი ალბათ. ერთი ცალი. ორი ცალი 487. ვერ ვიგებ რანაირად აწერია. ბანანი მისჩევნია მე ყველაფერს. გუშინაც მომწერეთ როგორ დაიკელიო. ჩემი და მათ ეს სურათი რო დავდე. აი მაგ სურათზე და წერ გოგოებს ნენელა ახლა. ყველას მოგწერთ. ტკბილის მაგივრად ბანანი. და ჭამა საჭმლისა. უჭმელობა ასუქებს. მე ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით. გაგიკვირდებათ უჭმელობა რანაირად ასუქებს გოგოებო, მაგრამ ძალიან ასუქებს უჭმელობა. და ყავაზე რო ხარ და ტკბილეულზე მარტო. ია. რატო უნდა მივიღოთ ყველაფერი ისე როგორც არის? ამა ეს ორი სიტყვით ვითხარი. ეხლა მაგაზე გამექცა ფიქრი და სულ მაგაზე ვფიქრობ ამ ბოლო დროს. სულ. და ვცდილობ ხოლმე რომ ჩემი თავი დავაბრუნო აქ. სადაც ვარ? მარტივია. მარტივია. მაგისი პასუხი. ხო, როგორ აბა? ხო, რატო? იმიტომ რომ ყველაფერს ადამიანი ვერ დაგიგმავს და ვერ განსაზღვრავს. და ყოველთვის რაღაც ისე ხდება, რაც ჩვენზე არ არის დამოკიდებული. და მიმღებლობა არ აქვს. დავიტანჯებით. ხო, მე იტანჯი. თავში მოგდის მე აზრები, რატო ხდება ასე ისე. შემდეგ ამ აზრებიდან გამომდინარე მოდის ემოციები და მე ეს ემოციები უნდა განიცადო, ხო ეგრეა? ხო. შენი ყურადღება საითაც არის, მე ამ განცდებში ხარ.
ამიტომ ჯობია გარკვეულწილად ადამიანს ქონდეს უნარი, რომ ეგუებოდეს იმ გარემოებებს, რა სიტუაციაშიც იმყოფება. და იესოს ახლა და ამ იესოს ნათქვამით რო ვთქვათ ძალიან უბრალოდ როგორც თქვა. ნუ იზრუნებ ხალინდებს. ხო, ერთ-ერთი არის. ეს ერთია. ყოველ დღეს თავის აზრუნავი აქვს. ხო. და შენ დღევანდელზე იზრუნე. დაიგითო, ჩემი უღელიო, რადგან ჩემი უღელი მსუბუქიაო და საამურიაო. ანუ ქრისტეს უღელი რა არის? სწორი თვალსაზრისი, ხო? და მე რო რომ მსუბუქია შენთვის ცხოვრება. და როდესაც შენ თვითონ იღებ ძალიან მძიმე უღელს და იდგავ, ის სულუდამ გამძინებს და იესო თქვა რომ ჩემი უღელი მსუბუქია და საამურია. და რა არის იესოს უღელი? იესოს უღელია სიმარტივე, სიყვარული, ზრუნველობა სხვების მიმართ და ეს უკან გიბრუნდება და მსუბუქად გრძნობ თავს. ქრისტეს აზროვნება უნდა დაფიქრდი როგორ მოიქცეოდა იესო ამ სიტუაციაში და მსგავსად მოიქეცე. შენ თვითონვე გეუბნება შენივე შინაგანი ხმა იესო როგორ მოიქცეოდა, რადგან იცი ხო იესო როგორ პიროვნება იყო. და ეს ამსუბუქებს გარკვეულწილად. ძალიან მარტივათა ცხოვრობდა. იესო. და სუგარეთ იყო ფაქტობრივად. ხო, ეს ძალიან საინტერესო პიროვნება. მიტომაც უწოდა თავშესაფარის აღლს. თავშესაფარია. სუგარეთ იყო თვითონ. და ღმერთის საქმეს აკეთებდა. ძალიან ცოტაზე უნდა თქვა უარი, რომ ბევრი შეიძინო. ხო? გოგოლაძეს სიტყვა. გოგოლაძეს უსმენთ ამ ბოლო დროს და არ ვიცი, აი ადამიანი თან თვითონ რო ჩახვდა ამ ყველაფერს თავისით. არა, საკითხულია, აქ ბიბლიაც აქვს საკითხული, როგორცა თქვა გია. და უსმენს კიდევაც, მაგრამ ცოტა ისეთ რა ქვია მაგათ, რა ვიცი. სული ემამებს უსმენს. მაგრამ ეგ მერე დავიწყე მოსმენა, ეს რო დამემართავ, მაშინ ჩავწერე. და რა სასწაულია, რომ აი ესე გაგინათდება უცბად გონება და რაღაცას რომ მიხვდები. ხო. და მაგარი. ძალიან დამაფიქრა მაგის სიტყვებმა ჟანა, რომ ეს გონებაში ეს კომენტატორი უნდა გათიშოთ. ვინც ბევრს ლაპარაკობს შიგნიდან შენ გონებაში. ეგო. და ეგოს რა ძალაუფლება აქვს? არაფერი შენაძლევ მას ძალაუფლებას. როგორ გავთიშოთ კი აი ძნელი არის. მაგას მუშაობა უნდა. სულთლად ვერ გათიშავ, მაგრამ ის შეგიძლია რომ ყურადღება იმას მიაქციო, რაც უფრო სწორია. ხო, აი მაგას ვსწავლობ ახლა, მაგას ვამბობ, რომ ხშირად ვფიქრობ იმაზე, რომ ყველაფერი ისია, როგორც არის. და ეს მივიღო. ხოდი. აი ამ შემთხვევაში საკუთარ თავს აკაბინებ. აქ სადაც ხარ. რო იღებ იმას, რაც არის. რაღაც მომენტში მართლა არ შეგიძლია შეცვალო და მე ნერვიო რა. განიცდი. როგორ რა თქვა საინტერესო იცი ჟანა. სამყარო არის სრულყოფილი. მასში შეცდომები არ არისო, თორე ჩამოიშლებაო თუ შეცდომები იქნება. ამგორი ლამაზი იყო ახლა ბუნებაში რო ვიყავ. ხო. ულამაზესი, აი რა უნდა შეცვალო იქ. შევერაფერს ვერ შეცვლი. ხო და გარემოებაც სრულყოფილია. უბრალოდ საინტერესო იცი რა თქვა, ჩვენ გვაქვს გონებაში პროგრამები ჩადებული უკვე. ეს ესეთი უნდა იყოს, ეს ესეთი არ უნდა იყოს. ეს კარგია, ეს ცუდია. ანუ წინასწარ უკვე ბავშვობიდან ჩალაგებული არის პროგრამები. რა არის კარგი, რა არის ცუდი, ხო? და სინამდვილეში დაკარგი შენი თავისუფლება, შენი ხედვა, შენი გემოვნება. იმიტომ რომ უკვე ამ
შიგნით ჩადებული პროგრამებით იმართები. და აკეთებ შეფასებებს. რა არის კარგი, რა არის ცუდი, ხო? ხო. და მე ეს გაღიზიანებს, რასაც შენ ცუდს აღიქვაო, აი ცუდია და არა და სინამდვილეში თვითონ ცხოვრებაა ყველაზე მთავარი. და არა რაღაც გარემოებები. ხო. ეგრე. და ჩვენი ყურადღება, როგორც მაგან თქვა, ადამიანი თვითონ შინაგანი, როგორც არსება, მუდმივი, არის ძირითადად ყურადღება. აი სულს რასაც ვეძახით. ეს გოგოლაზეს თქმია, ნუ ხო სულს დაარქვა ყურადღება, ხო? ხო არა, კი არ დაარქვა, უბრალოდ ამ სულს აქვს თავისებური ინტელექტი, უნარი, ხო? ფიქრისა, ხედვისა და ყურადღება, რასაც აქცევს, იქიდან იღებს ინფორმაციას, აბა სული რაღაცა არის კი, სული არსებობს და იგივეა. ხო და ნახე ძალიან საინტერესო ახსნის, რომ ეგ არის სული. მერთმა თავის მსგავსად შექმნაო ადამიანი. თავის მსგავსად არის აი სული, რაც არის. და ფიზიკურ სამყაროში რადგან მოგვათავსა, ფიზიკური სამყარო რო აღვიქვათ, საჭიროა ფიზიკური სხეული, სხვანაირად ვერ გაიაზრებ რა არის და როგორ არის. მიგდი? ფიზიკურ სამყაროსთან კონტაქტი გჭირდება ფიზიკური სხეული. ხო, რო აღიქვა. ხო. და წეღარას ვამბობდი და ვეღარ დავამთავრე. ბუნებაში რო ვიყავით მეთქი რა შეცვლიდი. ვერაფერს ვერ შეცვლი შენ. ყველაფერი ხო იდეალურია გია და ქალაქშიც ეგრეა რა, რო გახვიდე ახლა. დაბლა რო დაჯდე. ეს სკვერში რა შეცვლი, ბავშვები ლამაზად თამაშობენ. არაფერი არ არის შესაძლებელი, ხო? ხეები ამანდაც და ჩამოჯექი და ხარ და სიწყნარია მოდიან ადამიანები, ხო? რა შეცვლი? უნდა შეცვალო შენი ხედვა. აი შეიძლება. აი ვერ აზრებიო სუმოდისო. ხო, აი უნდა შეცვალო. მაგის შეცვლა შეიძლება. შენ რაც მიაქცევ ყურადღებას და რაც გააჩერებ. ყურადღებას თუ არ მიაქცევ, პრინციპში ეგრეა კი, ის აზრი წავა. ხო, არა და აზრებს ვერ შეაჩერებ, ის მოდიან. მოდიან, მიდიან. ხო და რაც მოდის აზრები, ის შენი კი არ არისო. რა იცი რომ შენია ხო? დამოუკიდებლად მოდის. ეგ აზრები, რაც ჩვენ გონებაში მოდის, ყველა ადამიანის გონებაში, ხო? ის მუდამ არსებობს ჩვენგან დამოუკიდებლად. მოდის და მოდის. არ ვიცით საიდან მოდის. ახალი რაღაცა არ არის, ხო? ხო, საიდან მოდის და სად მიდის. ანუ სანამ მოვიდა, სად იყო? ასე ხსნის. ხო, რა, საინტერესოა. თავარია ყურადღება არ მიაქციო და იმ აზრთან არ გაიგივდე. თუ ცუდი აზრია ახლა. თუ კარგი არის გააკეთე, მაგრამ თუ ცუდი აზრია არ უნდა გაიგივდე იმ აზრთან. ხო, არც აზრთან არ უნდა გაიგივდე, არც ხეულთან, აი არაფერთან, იმიტომ რომ შენ ახარ თავი. აი ეს საინტერესო ხსნი და მიაქციო თუ არა შენზეა დამოკიდებული. ჭიქას რო უყურებ, მაგალითად ჭიქა ეჭირა, ხო? უყურებ ჭიქას. ხო აცნობიერებ რაც არის ეს ჭიქა. აი ახლა ის გააცნობიერე, რითიც აცნობიერებ ამ ჭიქას. აი ის ახარ შენ. ანუ სულ ბიბლიურად ლაპარაკობს. აი ვერ იპოვი რომ რაღაცა ბიბლიას ეწინააღმდეგებოდეს. არა. უფრო მაღალ საფეხურზე ხსნის ამას. უფრო კარგად ხსნის, ხო? კარგად ხსნის. მე ყველაზე მაგრა ახალი და განსაკუთრებული რაც მომეწონა. მიუხედავად იმისა, რომ მეც ძალიან ბევრი მაქვს საკითხული, ხო, ესეც საკითხები. ხო. ისა თქვა, როცა კითხვა დაუსვეს, ღმერთიო, როგორია ან სად არისო? და ყველგან არისო ღმერთიო, აბსოლუტურად ყველაფერშიო. და ნუ ეხლა თავიდან რაღაც ბუნდოვანია, ხო? ხო. და როგორ ახსნა, იცი? გეუცნაურა, ხო? ხო, თვითონ ბიბლია როგორ იწყებაო, თავდაპირველად ღმერთმა შექმნა ცა და დედამიწა. ხო. საიდან მოიტანაო, ხო მარტო ღმერთი იყო. სულ. თავისგან აიღო ეს ყველაფერი.
ძალიან საინტერესო. თუ ღმერთის გარდა ცალკე რაღაცა იყო, საიდანაც ეს აიღო, ესე იგი მარტო არ იყო ღმერთი, ხო, რაღაც ღმერთამდეც არსებობდა. და რადგან ღმერთია საწყისი და თავდაპირველად რაღაცა შექმნა, საიდან შექმნა? თავისგან აიღო, თავის ნაწილია ეს ყველაფერი. და აი ამან გამაუცა მართლა რა. საინტერესო. ლოგიკურად და ფიზიკურად რო წარმოიდგინო, მართლა ეგრეა, რომ თავდაპირველად რაღაცა რო შექმნა, საიდან აიღო ეს ყველაფერი? თავიდან. და ყველაფერში სიყვარული დევს, ბუნებაშიც, ყველა ნაწილაკში. სიმშვიდე და სიყვარული. დანარჩენი ეს ეგოები რო დავდივართ ამ დედამიწაზე, ჩვენ ვაფუჭებთ აი ამ ეგოს სურვილებით რო დავდივართ, თორე ცოტა ხანი ყველა რო გაჩერდეს, არის იდეალური სიმშვიდე და სიყვარული სამყაროში. გია. შენი აზრით მივა კაცობრიობა მაგაზრუნებამდე? რა ვიცი, უნდა მივიდეს, იმიტომ რომ როგორ თქვა თვითონ, რომ საიდან დაეწყო ეს გამოღვიძება დიდი სტრესების შემდეგ. საჭიროებიდან და იმიდან. და სამყარო ახლა დიდ სტრესში არ არის? ნაბარაში. ალბათ ეს სტრესი გამოიწვევს რაღაც სიახლეს. დაწყნარებას. ხო, სხვა საწყობს მინეთ ზამთარია, ხო, სულიერი ზამთარია. ხო, აი როგორც სეზონებია, ზამთარი, სიბნელია. გაზაფხული, სეზონები ხო იცვლება? და ვედებს აქვს თუ რა, რომ არის უფრო დიდი ციკლები. კაცობრიობის აი ამ მდგომარეობებისა და ეხლა არისო აი ზამთარი, რამდენიღაც 1000 წელიწად თუ საუკუნე. მე აუცილებლად მოყვება უცვლილება. და კიდე საინტერესო რა თქვა, გამოღვით. რა იყო ახალი ცი ჩემთვის და ცოტა უფრო ნათელი მოეფინა, რომ აი სუმუდამ რო ველოდებით, თქვათ, ახსასრულს, რაღაცის ახსასრულს. ხო? ხო. სულ სხვანაირად დამანახა პიროვნებამ ეს სიტუაცია. ანუ ეს ციკლი მუდამ არისო ადამიანებისა, დედამიწაზე, ბუნებისა, ცხოველებისა, მიხვდი? სულ მუდამ არის, უბრალოდ ეს სული ღვთაებრივი რაც არის. ახალ სხეულებში მოდის, რომ მუდამ შეეძლოს ის რა ქვია, როგორ თქვა? რა სიტყვა თქვა ერთო? სიცოცხლეში რა, სიცოცხლოვდეს. გაცნობიერო. ხო, რომ გააცნობიეროს სხეულია საჭირო ფიზიკური სამყაროს. აი ეს რომ გაზიარდეს და იგრძნოს. ხო, უკანა ბრუნდება. ბევრიდან უფრო კარგად გრძნობს. ბევრიდან კარგად გრძნობს. აი ხა აცნობიერო. ჩვენ რო ვსაუბრობთ იმ წუთში, ხო? ხო. ესეც გაზიარება ხდება, ესეც სიამოვნებს ღმერთს. იმიტომ რომ ჩვენში თავად ღმერთის ნაწილია და ეს ურთიერთობაც მისთვის ძალიან ლამაზი ფორმაა. კი. ორი ფიზიკური არსება რო ერთმანეთთან საუბრობს, ან სხვას უზიარებს რაღაცას. და სინამდვილეში ყველა ადამიანში არის ერთი სულიო. ანუ სინამდვილეში ერთია, უბრალოდ სხვადასხვა სხეულში. და ეს სხვადასხვა სხეული სხვადასხვა ეტაპზე ცხოვრების თუ სხვადასხვა საუკუნეში რო იბადება და სხვადასხვა გარემოებაში გაიზარდა და აზრებიც რომ მოდის ყურადღებას რას აქცევს და როგორ მოქმედებს და როგორ ცხოვრობს, ეგ განგვასხვავებს, თორე არსი ერთია ყველაში. ხო. და ისიც ძალიან საინტერესო იყო, ხელი რომ მოკიდა. გრძნობო? რო შეგეხეო. ხო. კიო. და ეხლა შენა რას გრძნობო? მე მგრძნობო თუ შენ თავს აგრძნობო? დავის თავს აგრძნობ.
შენო შენ თავს აგძნობ, როცა სხვა გეხებაო. როცა ვეხებით მაშინაც ჩვენ თავს აღვწნობ და როცა ახლა გვეხებია შენ მაშინაც. მოკიდე ხელიო. რას აგძნობო? ნუ ვითომ რომ გეხებიო, გაგძელებას გძნობო. ვერაო, აი წუთში ყავადალია ჭიქით, ხო? ეხლა რაც დავლია იგძნეო შენო ეს, ყველა გძნობო ამას. შენ თავს აგძნობ ამ შემთხვევაში. ორივე შემთხვევაში და ეს რას ანიშნავს, ვიცი? ერთი ვართ ორივენი სინამდვილეში. მეც იგივენერად ავგზნობ. შენ თავსო და შენ მარტო შენ თავს აგზნობ. ანუ ერთია. ერთი გზნობა. ერთია და აი მაგას რო ჩახვდება ადამიანი, როგორ გამოკლავს რა. ხო. ფაქტიურად თავის თავს აკრავს. ვეღარც მოკლავს, ვეღარც დაუშავებ, ვეღარც ვერაფერს ქრისტიანობაში იგივე არ არის. ესე მოეკეციო. ხაჰა. როგორც საკუთარ თავსო. იმიტომ საკუთარი თავი ხარ. შენ თავს ახედავ იმ სხვაში. გიყვარდეს მოყვასი, გიყვარდეს მტერი, ის მტერიც შენ ახარ ფაქტიურად, ერთი არსი ხართ ამ სხეულში. კი. და ეს არის უამრავი გამოვლინება და რატო ხდებაო მაშინ ეს ცუდი, კარგი, ხო? და აღნიშნა საინტერესო საკითხი, ეს არის დუალიზმი, ანუ პარალელი. დროით დაინახო რა არის თეთრი, უნდა არსებობდეს შავი. რომ დაინახო, გაიგო რა არის ცხელი, უნდა არსებობდეს ანუ სულ იარსებებს? ხო, და ესეთი არა. უბრალოდ არა. მივა კაცობრიობა იმ დონემდე, იმ აზროვნებამდე. ნახე, ესე თქვა, რომ ეს სულ იარსებებს, უბრალოდ კაცობრიობა ნელ-ნელა მივა, ეს სიმშვიდე და სიყვარული დასადგურდეს. უნდა გამოიაროსო ეს კაცობრიობა. რა ქვია მაგას? ბალანსი? არა, რომ გადადიხარ, გადმოდიხარ, ცუდი, კარგი, ცუდი, კარგი. რყევა, აი ამ რყევაში უნდა მიაღწიო ზუსტად იმას. და ეს მაგისთვის არის, თორე სულ კი არ იქნება ასე. არა და ხო დაინახე, როგორც მაგალითად მაღაზია ამბობენ, რომ გამოღვიძება მოხდა. ხო. რაც უფრო მეტ ადამიანში მოხდება ეს გამოღვიძება და იმას გაიაზრებს, რომ სინამდვილეში ყველა ერთია და ერთია არსია, ერთი ადამიანი, ერთი სულია ყველა სხეულში. ხო. შენ ახარ აი ეს მთავარი, ის ყურადღება რა ვინც აღიქობს ამ ყველაფერს. კი. შენც ეგრე აღიქვა. კი. სხვა ადამიანიც ეგრე აღიქობს, იმიტომ რომ სხეული კი არ აღიქობს, აი ეს არსია ყველაში ერთი. და ეს რო დაწყნარდება, ანუ ეგოს თუ მოერევა სათითაო არსება, ეს ყველაფერი რო შეჩერდეს, დანარჩენი ყველაფერი უცვლელია და მუდმივია და მარადიულია. ხო და როგორ უნდა მივახტიოთ აი ამ სიმშვიდეს, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ხშირი საუბრებია ამაზე საჭირო. ლაპარაკით, აი ვიღაცამ გაიგო, ხო, გაიგეთ დაუშვათ ეხლა, თუნდაც ეხლა, ხო, ჩვენგან თქვენც ილაპარაკეთ. სხვას გადაეცი, ხო, და აი ამ ლაპარაკში მშვიდდები გია. კი. სიმშვიდე და სიყვარული ყოველთვის არისო. კი. იმის მიუხედავად, ვინ როგორ იქცევა, კარგად თუ ცუდად. უბრალოდ ის აფუჭებს ამ სიყვარულსა და სიმშვიდეს, თორე ის სულ არის. და მართლაც ხო ეგრეა. კი, მართლაც ეგრეა. სულ არის. სიცოცხლე არის. სიცოცხლე. თან გამიგრძელდა ჩემი. ხო. მაშინ ისე. დავამთავრე. ხო. ნაასრულეში. სიცოცხლეზე. ხო, ნუ აი ყველაში ერთი სიცოცხლეა. და ერთი სიყვარულია. სიყვარულის არის ერთი გემო. ერთი ხარისხია. არ არის უფრო მაგარი სიყვარული, უფრო ნაკლები სიყვარული, იმიტომ რომ ეს უკვე შეფასებებია ჩვენ ვამატებთ რაღაცებს, თორე ერთნაირად ავგრძნობთ სიყვარულს ყველანი. ხო. ერთი გემო აქვს. ერთი არსია ამ სიყვარულში. და ეს სიყვარული არის ღმერთი. კი. და ჩვენც ღმერთის ნაწილები ვართ. თავის მსგავსად რო შექმნა, საიდან შექმნა, საიდან აიღო. დედამიწაც იმიტოა სიყვარული, ხეები, ცხოველები. მიწიდან გამოსახა ადამი, ხო? კი. და მიწა საიდან მოიტანა ღმერთმა?
თავისი ნაწილი არ არის? და სული ჩაბერო, იქ საიდან მოიტანა? ის თავისი არსია. სხეულიც და სულიც ეს ღმერთია, სულ ყველაფერში ღმერთია. და ამ ღმერთში შექმნილ არსებაში ჩამოყალიბდა ეს პროგრამასავით ეგო, რომელიც მართავს ამ არსებას. ეს მინდა, კარგად თუ დაფიქრდები, არაფერიც არ გინდა, ხო? შეიძლება რაღაცა გინდა ეხლა. ძალიან ისეთი აუცილებელი. ხო, ისევ იესოს სიტყვებამდე მივდივართ, რა არის საჭირო, იესომ გვითხრაგია. საზრდო, ტანსაცმელი რამდენი ქონდა იესოს? იესოს ერთი ხელი ქონდა. ხო. და ანუ ჩვენ ძალიან ბევრს იმავშვებით ვალაგებთ, აი აქ რაღაცა ვაგროვებთ. ეგოშურება ჟანა. აცნაირად ხო. რანაირი ღილი უნდა კონდეს, რამდენი ხო, აი ეგ ხო ის არის. ანუ სხეულის მოსაფარებლად კი აღარ იყენებს ადამიანი. ეგო აიძულებს, რომ იმის სურვილები ასრულოს. მიხდი? და ეს ქმნის აი ამ იმას. მე უკვე ქაოსს. ომებიც რატო სრულდება? ომები რატო ხდება? მაღლა მდგომების ეგოები ეჯახება ერთმანეთს, თორე რა არის გასაყოფი? რა გვაქვს გასაყოფი? ერთ პლანეტაზე ცხოვრობთ. ერთნაირად ჭამთ, ერთნაირად ვიძინებთ. ომების მაგიტოა ხო? ეგოების შეჯახება ხდება და იმიტომ ხო, ერთი სიტყვით ეს ეგო და შიგნით რაც ელაპარაკება. უნდა გააჩვენო. ძალიან ძნელია რომ გააჩვენო, მაგრამ ეცადო მაინც. ის მომეწონა ჟანა. ვინა ვარ მე? ეგ კი არ უნდა იკვლიო. რა არ ვარო მეო? უფრო მარტივად მიხვალ იმ ჭეშმარიტებამდე. რა არ ხარ? ვიდრე ვინა ვარ მე, ეს ძალიან რთული ამოსაცნობი ის არის. გზა. აი რა არ ვარ მე? თუ მაგას ესე ხახვის ფურცლებივით გავსვი, აი ის არა ვარ. სახლი არა ვარ. რაღაც ესე ჩამოთვალო, ხო, სხეულიც არა ხარ. ხო. აი მიხვალ იქამდე უკვე ვინ არის ის მთავარი არსი, ყურადღება. და სხეული რო არა ხარ, რო რითი ახსნა იცი ჟანა? აი მაგალითად რასაც აჭამ, ეგახარ თუ ვინც ისა რასაც აგემოვნებო. ეგახარ თუ ვინც აგემოვნებს. ვინც აგემოვნებს ეგ. ხო? რასაც აგემოვნებ ეგ როგორ აი ესე ჩამოთვალა და ღმერთო რა საინტერესოდ. და ამ ბოლოს ესე თქვა რომ ამიტომ რასაც აგემოვნებ ეგ ხო ვერ იქნები. ვერ. იმიტომ რომ იაზრებ რომ ეგა შენ არა ხარ. ხო? ხო. შენი შინაგანი ის აი ეს ვინც ახარ არსი. ამიტომ თუ სხეულსაც აკვირდები ცალკე, ესე იგი ეგ შენ არა ხარ. ხო. თუ იაზრებ რომ სხეული ხო. სხეულს შენ ცალკე აკვირდები რომ შენ რაღაც სხეული. ხო, ხელი, მეორე ხელი, ფეხი. შეუძლებელია ის ვინც აკვირდება. ხო. ის იყოს. ეს სხეული იყოს, იმიტომ რომ რადგან ჩვენ რაღაც ჭიქას რო ვაკვირდებით, რომ ჭიქა ხო არა ხარ. არა. შეუძლებელია ის იყო, რასაც უყურებ. ასევე სხეულსაც ეგრე ხედავ. სხეულსაც ხედავ და ეგ შენ არა ხარ. აი ვინც ხედავს ის ახარ. აი სული. ხო, ორგანოებსაც ხედავ, ხო, ტვინსაც ხედავ, ყველაფერს ხედავ. და ეგ შენ არა ხარ. იმიტომ უყვირთ მეცნიერებს ყველაზე ამოუცნობი ფაქტია, რომ ტვინი იკვლევს ტვინსო. ხო. როგორ? ესე იგი ტვინი კი არ იკვლევს, აი შინაგანი არსი იკვლევს, თორემ ტვინიც ცალკე მატერიალური რაღაცაა და შეუძლებელია ტვინმა ტვინი იკვლევს. იმაზე უფრო დიდი იკვლევს, რაც ამ ტვინის მიღმა.
ეს twin-ი არის ფიზიოლოგიური ისა მამოძრავებელი. ძალიან ისეთი თემაა და ძალიან დიდი გამოვიდა. ხო უნდა არ გიქოს ადამიანი. გაიაზროს წავიდეთ. წარმატებული დღე ჩემო სიხარულებო ყველას მიყვარხართ ძალიან გვიყვარხართ იმიტომ რომ ერთნი ვართ ჩვენ და ღმერთის სიყვარულია ძალიან საინტერესოა ვიზრდებით ერთ ადგილზე არ ვდგევართ მაგაზეც ძალიან კარგად თქვა არ უნდა ჩაიკეტო შენი თავი ხო კიდე სხვა პიროვნება აი კარგად რო გავიგოთ რომ სულ ყველანი ერთნი ვართ ხო დუალიზმში ესეთი რაღაც აზრი იყო რომ მაგალითად ხე იზრდება მერე ტოტები გამოაქვს მერე ფოთლები მაგრამ წვენი ერთია ხო კი ბევრია ფოთოლი ტოტი ანუ უკვე მრავლობითია რაღაც მაგრამ წვენი ერთია ერთი რაღაცით გაიზარდა და ერთი რაღაცით რომელი ტოტიც კიდე მოჭერი ხო სინამდვილეში ერთია ეს ყველაფერი თუმცა მრავლობითიც ჩანს კი მაგრამ ერთი წვენით არის ხო აი ესეა მთელი ჩვენი სამყარო ეს არის ერთი არსი და როგორც ფოთლები ჩვენ ვართ გამრავლებულები თორე სინამდვილეში ყველაში ერთი და იგივე მოქმედებს ხო კი აბილი გასაგებია ხო და ეგოების კვება მიდის უბრალოდ ვირას ანიჭებს უპირატესობას და ეს განგვასხვავებს ხო და წაგან მე რომ რასაც ვამბობდი ისიც დავამთავროთ და всё მორჩა აი იმაზე რო თქვა რომ ნუ ჩაიკეტავთ ერთ იმაში თავს რაღაც ერთ ცოდნაში გია ხო იხას ნუ გააჩერებთ ერთ მოვლენას თქვენ ცხოვრებაში იმიტომ რომ აი ზოგ შეიძლება ეგონოს ახლა რომ ბიბლიაზე საუბრობდნენო ეს წვილიო და ეხლა სხვა რაღაცაზე საუბრობენო. არა, ეხლა გეტყვი. და მოდი ეხლა ეგეც ვთქვათ. აი გეტყვი რა საინტერესო თახსნა. მაგალითად თუ არსებობს ბევრი რელიგიები. ბევრი ფილოსოფიები. ეს ყველაფერი ხო ერთი გლობალური ინფორმაცია არის. და რატო ღარიბდებიო შენო? თავს რატო იღარიბებ და მხოლოდ ერთს რაც ირჩევო? ეს ხო მთელი მსოფლიო ცოდნაა. კი. და რო ამბობ რომ აი ეს ერთია კარგი სიტყვაზე და დანარჩენი ცუდი, ეს ინფორმაციაც ხო შენში რჩებაო, ეს ნეგატივიო, ეს ამოდონა რომ ცუდია და ისევ შენ გაზიანებსო და შენ გაღარიბებსო. კი. რატო ღარიბდები? ყველაფერი მნიშვნელოვანია, თავისთავად არაფერი ხდება. შეცდომა მსოფლიოს სამყაროს არ აქვს. ეს ინფორმაციები სულ ყველაფერი უნდა გაიაზროს და განიცადოს და გაიაროს ხო კაცობრიობამ რომ უფრო განვითარდეს. ეს არის ზრდა ჩემი აზრით და თან ბიბლიას არანაირად არ ეწინააღმდეგება არც ერთ საკითხში. აი გეტყვი. არც ერთ უკანასკნელ დღეებშიო იერემიაში წერია მე მგონი. უფლის მთისკენ დაიწყებენ დინებასო ხალხიო. ხო. უფლის მთისკენ. მთას ხო ერთი გზა არა აქვს. თიდა მთაზე შეიძლება ბევრი მხრიდან ახვიდე. აი დააკვირდი, თავარია მაღლა მწვერვალისკენ ადის, უფლის მთისკენ დაიწყებენ დინებასო. და შეიძლება გზები ბევრი იყოს. და ცოდნაც იმატებსო. და ცოდნაც იმატებსო. ზუსტად ეს მთაზე ასვლა არის, რომ ყველაში არის რაღაც ისეთი, რაც მნიშვნელოვანია და მთავარი. უბრალოდ შენ მეორე მხრიდან ადიხარ ამ მთაზე. ეს ცნობიერების ამაღლების მთა არის, ანუ გაღმრთობა, რასაც ქვია. ქრისტეს აზროვნება. აი ეს არის. მივართ აუცილებლად. კი, ამიტომ ყველაფერს აქვს მნიშვნელობა. და აი ეს კინკლაობა, ეს არის სწორი, ის არასწორი, ის ცრუა, ის მართალია. ეს როგორი თემა, იცი? ჩვენ რო ვამბობთ ეს არის მართალი და ის ცრუ, ვისაც უწოდებთ რომ ცრუა, ის ამბობს რომ ეს არის მართალი და შენია ცრუ და სინამდვილეში თუ ერთი არსი ვართ, ერთი მეორეს უპირისპირდება ერთ და იგივე არსი. კი. ხომ ასე გამოდის? სინამდვილეში ერთი და იგივე სულია ყველაში, ერთ და იგივე არსი და სიცოცხლე. და ესე იგი ეს ნიშნავს რომ ჯერ ბავშვები ვართ სულიერად. ერთმანეთს რომ ერთი არსი რომ სხვადასხვა სხეულში ერთმანეთს აპირისპირდება.
წავედით ახლა წარმატებული დღე, მიყვარხართ ძალიან და აი ესეთი საუბრები ძალიან მნიშვნელოვანია და ხშირად ვისაუბროთ. იმიტომ რომ სიმშვიდე აი აქედან მოდის და თავარი არის სიმშვიდე. თავარი დამშვიდება არის. ამას ყველა იცახის, ყველა სულიერი მამა ამას იცახის, გია რომ შინაგანი სიმშვიდე არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი. თავარი ეს დროებით მიყვარხართ. დროებით